მოგესალმებით ხალ მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემაში. სტუმარი ჩვენ ამ კანონპროექტის შესახებ ერთხელ უკვე ვისაუბრე და მაშინ ვთქვით რომ ის ეხება საქართველოს სოციალური მუშაობის პროფესიის რეგულირებას. საინტერესო რას ითვალისწინებს რეგულირება და რატომ არის მნიშვნელოვანი რომ სფერო იყოს რეგულირებული და რა მიმართულებით შეუწყობს ეს ყველაფერი ხელს სოციალური მუშაკების მუშაობას. ძალიან კარგი კითხვა. როგორც უმრავლესი მხარდამჭერი პროფესიის წარმომადგენლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი პრაქტიკა, ანუ ის საქმიანობა, რასაც აწოდებენ მოქალაქეებს, იყოს მაღალხარისხიანი და მოქალაქეებს ჰქონდეთ იმის გარანტია, რომ როდესაც მივლენ ექიმთან, სოციალურ მუშაკთან, ფსიქოლოგთან, ოკუპაციურ თერაპევტთან, დარწმუნებულები იყვნენ იმაში, რომ ისარგებლებენ ამ მომსახურებით და ვთქვათ ეს მათთვის არანაირად არ იქნება საზიანო. ამიტომ ბევრ ქვეყნებში ესეთი სფეროები რეგულირებადია, ჩვენ ქვეყნებში ვთქვათ ექიმების შემთხვევაში 100-ია, მაგრამ სხვა მხარდამჭერი პროფესიის შემთხვევებში არა და არც სოციალურ მუშაობა იყო რეგულირებადი და არც არის ამ წუთას რეგულირებადი და თან ახალი სფეროა და ისე მოხდა, რომ განათლება სოციალურ მუშაობაში 2006 წლიდან დაიწყო ჩვენ ქვეყანაში და იქამდეც, აი ამ პერიოდამდეც იყვნენ სოციალურ მუშაკები, რომლებიც განათლების გარეშე, იმიტომ რომ არ არსებობდა, შევიდნენ სფეროში და უკვე საკმაოდ კარგი პრაქტიკული გამოცდილება დააგროვეს რასაკურველი ამ კოლეგებმა. და ისეც მოხდა, რომ 2006 წლის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ყოველწლიურად სადღაც 40-60 სტუდენტი ამთავრებს უნივერსიტეტს, როგორც ჯავახიშვილის, ასევე ილიასი ერთად, მაინც სფეროში შედიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც ვთქვათ საბაზისო სატრენინგო კურსიც კი არ აქვთ გავლილი. ანუ რეალურად ეს რეგულაცია და რეგულირებს იმას, რომ ადამიანები იქნებიან კონკრეტული მიმართულებით გადამზადებული და იქნება, ანუ არის კანონის ფარგლებში და რეგულირებული ეს ყველაფერი. კი, იქნებიან აი ამ სპეციალობაში გადამზადებულები, ან ექნებათ შესაბამისი დიპლომი და შეძლებენ მაღალკვალიფიციური სოციალური მუშაობის შესრულებას. ეს კანონი, კანონპროექტი არის იმის თაობაზე, რომ პრაქტიკოსი სოციალური მუშაკები იძლეოდნენ იმის გარანტიას და ამოივსოს აი ეს დეფიციტი, რაც დღეს არსებობს სფეროში, ესე იგი იმის გარანტია შექმნა, რომ მათ მიერ მიწოდებული მომსახურება ნებისმიერ ბენეფიციარისადმი იქნება, ეს ბავშვი, ოჯახი თუ ყოფილი პატიმარი თუ ვინც არ უნდა იყოს, იქნება იმ ხარისხის, რაც ნამდვილად არავნებს და სასურველ შემთხვევაში ასარგებლებს ბენეფიციარს. ქალბატონინა, საერთოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კანონპროექტი თავისთავად არის წინ გადადგმული ნაბიჯი ამ სფეროსთვის და თქვენთვის იქნება გარკვეული სახის დახმარება, ესე რომ ვთქვათ, როდესაც უკვე სრულყოფილი სახე იქნება ამ ყველაფერს. კი, ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია, მართლაც რამდენი წელია უკვე ამაზე ვოცნებობდით და ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია განსაკუთრებით ამ ახალბედა სფეროსათვის. და ესე იგი იმ სოციალურ მუშაკებსაც, რომლებსაც არ აქვთ განათლება, მაგრამ აქვთ დიდი პრაქტიკული საქმიანობის გამოცდილება, ექნებათ შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, აი სასერტიფიკატო გამოცდის გავლის შემდეგ იყვნენ აბსოლუტურ სრულფასოვანი სოციალური მუშაკები, თვალსაზრისით, რომ თეორიულ ცოდნას რო ფლობენ, აი ამის დამტკიცების საშუალებაც ექნებათ და ისინი, ვინც ვთქვათ, აწიშეობა სფეროში, აი ისინიც მხოლოდ იმ შემთხვევაში განახორციელებენ პრაქტიკულ საქმიანობას, როდესაც ამ სასერტიფიკატო გამოცდას ჩააბარებენ. ესე იგი, ამით ისინი იტყვიან, რომ ჩვენ გვაქვს ის საბაზისო ცოდნა, რაც ვთქვათ ადამიანებს რომ მოვემსახურებით, მათთვის რაღაც სასარგებლოს გააკეთებს. გასაგებია. საინტერესოა, ქავტონინო, ჩვენ გვაქვს ორ თვენი საპროტესტო აქცია და ის მოთხოვნა, რომ ამ კანონ პროექტზე მუშაობის დროს გათვალისწინებული ყოფილიყო სოციალური მუშაკების აზრი, რამდენად მოხდა ამ ყველაფრის შეჯერება თქვენ თვითონ? ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, ხართ თუ არა ყოფილი ამ კანონ პროექტზე მუშაობით და რამდენად გაითვალისწინეს ყველა ის ჩევა, რომელიც თქვენ გქონდათ? ხო, ეხლა ეს დასაწყისი პერიოდი არ არის, მაინცდამაინც სასიამოვნო მოგონება, მაგრამ ნუ პრინციპში უკვე წარსულს უნდა ჩავაბაროთ, მაგრამ ეს საპროტესტო თაღა მოყვა იმას, რომ ეს იყო კლასიკური ნიმუში იმისა, ვთქვათ, როგორ არ უნდა მოიქცნენ პოლიტიკოსები, რომ აი ვთქვათ, საუბარი იყო რაზე, იცით, რომ კანონ პროექტ წერთ ჩვენ სფეროზე, ჩვენ ვართ გულანთებულები, ძალიან გვეხარია თქვენ ამით დაინტერესდით და მოდით კარგი კანონ პროექტი შევქმნათ ერთად და სამუშაო პროცესი ერთად წარმართოთ. და ისეთი უცნაური იყო აქ, რომ დაგხვდა რაღაც რეზისტენტულა და ამას მოყვა ეს აქცია. მაგრამ საბედნიეროდ მომდევნო პერიოდებში ეს გადავიდა გარკვეულ სამუშაო ფორმატში. მართალია, ჩვენ მაინც ოდნავ სხვანაირ წარმოდგენა გვაქვს სამუშაო პროცესზე, მაგრამ ჩვენი კომენტარების უმრავლესობა, რასაც პერიოდულად ვაწოდებდით კანონპროექტის
ავტორებს ნამდვილად გათვალისწინებული არის, დარჩა კიდე რამდენიმე საკითხი. ანუ იდეალური ვარიანტი, როგორც თქვენ თვლით, ეს კანონპროექტი არ არის, მაგრამ ის სამუშაო რეჟიმში შეიძლება გამოცხადდეს. ხო, ჯერ ვნახოთ რა სახით მივიღებთ საბოლოოდ, მაგრამ პროცესში რო იხვეწებოდა, ეს კარგია. უბრალოდ თავიდანვე რო ჩართულები ვყოფილიყავით ისეთ ფორმატში, როგორშიც ვითხოვდით, ამდენი დრო არ დაიხარჯებოდა იმ წვრილმანების, მსხვილმანების დაკორექტირებაზე, რაზეც ყველას დრო თვლით, რომ ფუჭად დაიკარგა, იმიტომ შეიძლებოდა ამის არიდება. ბატონო, რა იყო ეს ძირითადი შენიშვნები, რაც თქვენ ჰქონდათ კანონპროექტთან დაკავშირებით და რა გაითვალისწინეთ თქვა და რაზე ისურვებდით კიდე სამომავლოდ გარკვეულ ცვლილებებს? ხოღა ძირითადი მოთხოვნები, აი ვთქვათ, რაც არ მოგწონდა და მიგვაშ რო სხვაგვარად უნდა იყოს, ეხებოდა ესე იგი სპეციალიზაციის საკითხს, ცალ-ცალკე ვიტყვი მაყურებლის გასაგებენაზე, რას ნიშნავდა. გვაქვს დრო შესაბამისად, შეგვიძლია ვიცაუბროთ. ასევე ეხებოდა ვთქვათ თვითონ სერტიფიცირების საკითხს, შრომითი პირობების გაუმჯობესების საკითხს და შემთხვევათა რაოდენობის საკითხს. ეხლა ზოგიერთი უფრო მოწესრიგი და ზოგიერთი ნაკლებად. ეხლა რას გულისხმობდა ეს სერტიფიცირების საკითხი? ვთქვათ, სერტიფიცირება, როგორც თავიდანვე ვთქვით, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ შეიქმნას გარანტია იმისა, რომ არსებობს რაღაც საბაზისო ცოდნა, რომლის საფუძველზეც ადამიანი ხდება სოციალური მუშაკი. თუ გაგუკეთებს დემონსტრირებას, ვთქვათ, რომ აი აქვს ეს ცოდნა, ხდება სოციალური მუშაკი. არა და ვერა, ხო, ვთქვათ, მაგრამ აი არ იყო დეტალურად გაწერილი ეს სერტიფიცირების პროცესი. რას გულისხმობს, რა ვადებში უნდა განხორციელდეს, ვთქვათ, იქ პერიოდი თვითონ სერტიფიცირებისთვის მზადების იყო, ვთქვათ, რაღაც 7 თვიანი, ეს მივიჩნეთ, რომ წარმოუდგენელი, იმიტომ ჩვენი კოლეგები, რომლებიც ველზე მუშაობენ, ვთქვათ, ისედაც ძალიან დატვირთულები არიან თავის სამუშაო გრაფიკში და შეუძლებელია მოახერხონ, ვთქვათ, კარგად მომზადება ამ პერიოდის განმავლობაში. თან არ იყო გათვალისწინებული, რომ ვთქვათ, ერთხელ გავიდა ადამიანი ამ გამოცდაზე, ვერ ჩააბარა და შესაძლებლობა ქონოდა, რომ მეორედ გასულიყო. და აი ეს დეტალები მოუწესრიგებელი იყო. დიახ, საინტერესო, ალბათ, როდესაც საუბრობთ კანონპროექტზე, ალბათ მის შედეგებზეც უნდა ვისაუბროთ, რა შედეგებს ველოდებით. თქვენი აზრით, როდი კანონპროექტის მიღების შემდეგ როდი შეიძლება ეფექტი მივიღოთ, როდი შეიძლება ამ სფეროში მოწესრიგებული სიტუაცია ვნახოთ, ისეთი, რომელიც მაგალითად სოციალურ მუშაკებს გაუმარტივებს თავის სამუშაო პირობებს? ხო, ეხლა სამუშაო პირობებთან დაკავშირებითაც ვთქვათ, ეხლაც რაღაც გარანტიები ისე თვალნათლებ ამ წუთასაც არ დევს ვთქვათ კანონპროექტში, რომ აი სამუშაო პირობები რომ აქვთ ძალიან მოწესრიგებელი. ხო, ეს როგორ მოწესრიგდება ვთქვათ? ამ ვთქვათ, როგორ მოწესრიგდება ის, რომ ინფრასტრუქტურულად ძალიან გაუმართავია უმრავლეს ცენტრები, სადაც სოციალური მუშაკები არიან დასაქმებული და ერთი ოთახიც კი არ არის ცალკე ვთქვათ ინტერვიურების ან შეხვედრების ბენეფიციართან და ზოგჯერ უწევთ უამრავ ადამიანთან ერთად პირველად მიღება ბენეფიციარის. ხო, როგორ ვთქვათ, მე რა სამუშაო უნდა წარმართონ? ამაზე ბევრს არ საუბრობს კანონპროექტი და ამავე დროს ვთქვათ, ზეგანაკვეთურად უწევთ ძალიან ჩვენ უმრავლეს პრინციპში კოლეგებს, რომლებიც სამთავრობო სფეროში არიან მუშაობა და ვთქვათ, აი ეს როგორ დარეგულირდება, ესე ძალიან თვალნათლებ არ არის, როგორც ვისურვებდით. კი, საუბრობს კანონპროექტი, თუმცა ვისურვებდით ვთქვათ, უფრო გარკვევით ჩაიდოს აი ეს გარანტიები. რაღაც ტიპის უსაფრთხოებაზე საუბრობს კანონპროექტი სოციალური მუშაკების, ვთქვათ, და სოციალური მუშაობის ახსრულების და ვთქვათ, აი ღირსეულ შრომით პირობებზე უფრო ნაკლებად. ამავე დროს შემთხვევათა რაოდენობა, ეს დარჩა კიდევ ღიად, ეს არის რომ ესე იგი, რამდენ შემთხვევაზე უნდა მუშაობდეს თითო სოციალური მუშაკი? კი, ბატონო, დღეს რასაც ამბობენ სოციალური მუშაკები და მათი ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ის, რომ თქვათ, ერთ სოციალურ მუშაკს უწევს ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობა და ამის მიუხედავად მაინც რჩება თქვათ საკითხები, რომლებიც არ არის შესაბამისად მოწესრიგებული, მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან ურთიერთობა და მათი მხარდაჭერა. ამ ყველაფერს თუ დარეგულირებს კანონპროექტი, იმაში როდესაც უკვე დამტკიცდება ის საინტერესო? ხო, აი ზუსტად ამაშია საქმე, რომ აი ვთქვათ, ისე როგორც ახლა წარმოადგენს აი ამ სახით, როგორც დღეს გვა კანონპროექტი საუბრობს, ისე ვთქვათ შემთხვევების იმ რაოდენობაზე, რომელიც აი ჩვენთვის სფეროს წარმომადგენლებისთვის არ არის მაინც და მაინც მისაღები, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ არ უნდა დააკონკრეტოს კანონმა რამდენი არის ზედაჭერი, ვთქვათ, ყველაზე მაქსიმალური რაოდენობა, რაც შეიძლება სოციალურ მუშაკმა განახორციელოს, იმიტომ რომ ეს არის დიდწილად დამოკიდებული რა სფეროში მუშაობს სოციალური მუშაკი და რა სახის ბენეფიციარებთან მუშაობს. და თან ერთ ბენეფიციარს ზოგჯერ რომ მიაქვს სიტყვაზე ორჯერ მეტი დრო, ვიდრე ვთქვათ სხვა ბენეფიციარებს, აი ამის გათვალისწინება ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ზედაჭერი შეიძლება თან განცდა შეუქმნის, ვთქვათ,
თუნდაც არასამთავრობო სექტორში დასაქმებულ სოციალურ მუშაკის დამსაქმებელს, რომ თუ 50-დან მიახლოებულ შემთხვევების რაოდენობა არ არის და 2-3 ან 4 ძალიან ცოტა. ხო და ეს სფეროს განვითარებისთვის კარგი არ იქნება. Თან საუბარი არის თქო, რომ აი საჯილახსულების სისტემაში 100-ზე მეტი არ უნდა კონდეს იმის სპეციფიკის გათვალისწინებით და რა ფუნქციებსაც ეხლა ასრულებენ იქ სოციალურ მუშაკები და აი თქო, ამ ტიპის ახსრულება ჩვენი პროფესიის ჩვენთვის საერთოდ არ არის მისაღები, როგორც საჯილახსულების სისტემაში ხორციელდება დღეს. ამიტომ აი ეს იყოს საკითხები, რაც ისევ დასაკორექტირებლად მიგვაჩინა, აი ნახოთ, წინ კიდე არის. Ანუ რეალურად ამ კანონპროექტზე ჯერ კიდევ დასრულებულ ვარიანტში საუბარი ჯერჯერობით არის, ისევ არის მიდის საუბარი. Ანუ ყველაზე მთავარი არის თუ გაქვთ მაგალითად, აი სამი პრინციპი რომ გითხრათ, რაც შეიძლება თქვენ ამ კანონპროექტში არ მოგზონდეთ და რაც აუცილებლად ცვლილებას ექვემდებარება, ის სამი თუ კი ბატონო მეტიც თუ არის ესეთი. მოდი ესე ვთქვათ, რა არის კარგი რომ შეიცვალა. კარგია ეს რომ სპეციალიზაცია აღარ არის ვთქვათ უწყებების მიხედვით და ნუ სფეროების მიხედვით დარჩა, მაგრამ ნუ ეს უკეთესია ვიდრე ყოფილიყო უწყებების მიხედვით, ამას მივესალმებით. კარგი არის ისიც ვთქვათ რომ სერტიფიცირების დეტალები დაზუსტდა. მაინც არ მოგწონს რომ ვთქვათ შემთხვევების რაოდენობა ზედაჭერი ასე განისაზღვრა. თქვათ, ასევე მიგვაჩნია, რომ დასაკორექტირებელი არის როგორ უზრუნველყოფს კანონპროექტი ღირსეული შრომის პირობებს სოციალური მუშაკებისთვის და სოციალური მუშაკებს, რომ ძირითადად კონდეთ თავიანთი უმთავრესი სოციალური მუშაობის აღსრულების საშუალება და თქვათ, ეხლა წინა ჩართვა თქვენი რაც იყოს სწორედ ეს ბიუროკრატიული პროცედურები, ხო, სოციალური მუშაკებსაც ეს ოღონდ სხვა კუთხით. ესე იგი ჭამს ეს ბიუროკრატიული პროცედურები, გავარდი, გამოვარდი, ხელი მოაწერე და მთავარი რო გელოდება ბენეფიციარი, ვისაც შენგან შეირდება მომსახურების მიწოდება, ხო ვთქვათ რაღაც რესოციალიზაციის სესია გაქვს ასაყვანი შეირდება იმ ადამიანთან, ამისთვის რო აღარ რჩებათ. ამიტომ აი ამ გარანტიებს კანონპროექტი აუცილებლად უნდა ქმნიდეს. მოკლედ ბიუროკრატია ყველგან ხელშემშლელი პირობა სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა, როგორც ვთქვით კანონპროექტი ახლა უკვე პარლამენტში საკომიტეტო გახლების კი ახლა 4 შაბათსაც არის რეჟიმშია და იმედია გაითვალისწინებენ ყველა იმ შენიშნოს და ყველა იმ რჩევას, რომელიც თქვენ გაქვთ. ინა შატბერაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა, ხოლმე.